გამარჯობათ. დღევანდელ ვიდეოს ვუძღვნით ჩვენს მომავალ სიყვარულს, რომელსაც აი ამ ვიდეოში გავიგებთ თუ ვინ არის. გოგო თუ ბიჭი. მაგრამ ვის ესალმების ვიდეო თუ ჩვენს. ანუ ვისაც ვინც უყურებს რა იმას ვესალმები. ვისაც ჩაუგდებთ. ერთეულებს. ჩვენი ოჯახის წევრები, ჩვენი მომავალი შვილი, რომელიც გოგო იქნება თუ ბიჭი იქნება, ნუ მერე გაიზრდება და ნახავს ამ ვიდეოს. აი, გიძღვნით ახლა აი ამ ვიდეოს და შემოგთავაზებთ ჩვენს ემოციებს დილიდან მოყოლებული სანამ მოხდება ეს რეველაცია. ხო? ინკოგნიტოს ვაკეთებ, ჩვენ თვითონ სქესი არის. ნუ მოკლედ, ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო ჩვენთვის ორივესთვის, იმიტომ რომ ამ დღეს გადაწყდებოდა ჩვენი შვილი, ნუ ვინ იქნებოდა და ნუ ჩვენი მომავალი თუ როგორ გავზიდით მას და იმიტომ რომ უკვე წინასწარ ძალიან ბევრი ჰქონდა ნაფიქრი, გოგო არის თუ ბიჭი, სახელებიც მოფიქრებული გვაქვს ორივე შემთხვევაში. ეს შესავალია უბრალოდ? თოსიო, თორდება. არა, მოთავრდება. ეხლა იწყება? ხო. მეთქი გამხელა. ხოდა. კაი რა. მიდი გვეყო. აი ეხლა გავიგოთ რა ხდება. სახელებიც მოფიქრებული გვაქვს წინასწარ, გოგოს შემთხვევაში, უბრალოდ ადრიანამ შეარჩია და მოგვეწონა იქ სახელი. ერქმევა მატილდა და ბიჭის შემთხვევაში თაზო. ლუკა. ბიჭის შემთხვევაში? ლუკა მეთქი ხო. ნახე რა წერია, ლუკა თუ მატილდა. ახლა ეგრე მიეცი და ეგ არის. ჩაო, აბა, ცხელი აბა. მოკლედ, დილიდან ძალიან აფორიაქებულები ვიყავით ორივე. განვიცი, ანუ შინაგანად გქონდა ეს ნერვები, მაინც ახლა ცდილობდით რომ არ შეგწყობოდა ხო? რა რეაქცია გქონდა? ის დღე რომ მოვიდა და რომ უნდა წავსულიყავით და დილით რომ გაიღვიძე, აი რა შეგრძნება გქონდა, როგორ ემზადებოდი მაგ დღისთვის, მაგ მომენტისთვის უბრალოდ. დიახ. ზუსტად იგივე რეაქცია დამემართა, როცა კეთი სახლი ამიდიოდა. სასანთქო. რა ხდება, მოძშვილი იყო. ახლა ეგეთი რეაქცია მქონდა. ხო და ბედნიერია. საერთოდ მეში პრობლემა და აბა რა უქნა გულო რა ბავშვი რაღაცა ხო? ეს შორტი ბავშვის კესის გაგებაზე? საერთოდ მეში პრობლემა. კაი გულაბას რა სიმღერას თავენ? მე სერიოზულად გეუბნები სიცოცხლე. ბავშვის კესი უნდა გავიგოთ და ამ რაღაცებს ეძე? ხო, მაგრამ მის მინისტრემ ხო ბავშვი უნდა იყოს. ხო. თუ არა. ბავშვი უნდა იყოს, ხო? ხო. კაი, მითხრი ბავშვი. და მე შეძე ფუში შემეუნები. აბა მიგაგიჩავთო? რა აბა? რა საკეთებ? აი რა შუაში არის ხა რატო იღებ ამას? იმიტომ რომ ვერ გადაგიწყვეტი არა მუსიკა. შენ გადაგიწყვეტია, მოიტანე შენ მაგალითად. ერთი ეგ რაღაც დაგავალი მარტო, დანარჩენს მე ვაკეთებ. დანარჩენს რა? დეკორაციები და რაღაცები მე უნდა გავაკეთო. უშტე მე უნდა დაბრუნო, მე უნდა გავყვანო და. ის არ თქო მე უნდა გავაკეთო და. რა? აუ ეს ანელია იმენა. პეპის ძელი წინდა. პეპი გოგოებზე არის მარტო და ბიჭი რა იყოს? კი, ვიჯექი მეთქი, აბა რა ჩავწეროთ მეთქი, რა ჩავწეროთ მეთქი. მოკლედ შევარჩიეთ გასაფორმებელი მუსიკაც და წავედით, გავეშურეთ აი იმ ადგილისკენ, საიდაც უნდა გავაკეთებინა დეკორაცია. დღეს ჩვენ ველოდებით ანდის ან გოგოსავით. ძალიან მაგარი დღეა, იმიტომ რომ დღეს უნდა გავიგოთ რა სქესის არის აი ეს პატარა რომელიც მუცეში არის. ვინ და ვინები არიან და რა ვიცი, ჩვენთვის ვიღებ ამ ვიდეოს და ჩვენ პატარას ვიღებ ამ ვიდეოს რომ ნახოს. და დღეს ნახე, ყველა აქ ვართ და აი ესე ლამაზად გავაკეთეთ დეკორაცია, ნახე? აქ ტორტი, ყვავილები, ბურთები და ეს კიდე ესეც რაღაც ისეთი პატარა დეკორაცია და ველოდებით ეს რა არის? რა ქნას? ხო და ძალიან მალე გავიგებთ
ზუსტად რომელი იქნება? ლაშა, შენ რა გონია რა არის? გოგო იქნება. გოგო გონია? რა სვამობდის უწამივიდა ტვით. აი, ხო იცი, აი. ძმაკაცივით რომ ხოხეს. კაი სნუღლიცინებ რა ცოტა ისეთი სერიოზული. კაი მეცინება არ შემიძლია ესე. ხო, ეხლა მაგრამ ილაპარაკე შენ. მაცლიში მე. მე რამდენი გაძლევ თაზო და რაღაც ჩემი ძმა ხარ და მსმიშვები. აი, სიყვარული. სანამ სქეს გავიგებდით, ჩემი დედამთილის კრეატიულობით იყო ესეთი იდეა, რომ ყუთში იქნებოდა საგანი, რომელიც აღნიშნავდა სქეს და რადგან არავინ არ იცოდა, სათითაოდ უახლოვდებოდა ხალხი და შინით იყურებოდა ყუთში, რომ დაენახა რა ფერი საგანი იდო. მაგრამ რეალურად ტელეფონი იყო, რომელიც ხალხის რეაქციებს იღებდა. და იქ ვიდეოს მონტაჟის პონჩი გვინდა რომ აი ნუ ჩაიხედები ემოციით. Mamá y David, estoy muy contenta y sorprendida ya que vais y vamos a empezar una nueva etapa. Una etapa en la que todo cambiará para mejor. El regalito que me estás dando, mamá, va a ser el mejor de toda mi vida, aunque también será nuestra responsabilidad. Que coma, que duerma, que tenga salud, que sea feliz, etc. También tendrá sus momentos malos en los que se encuentre malito, malita, pero siempre estarán los mejores momentos en los que nos diga te amo. En sus primeras palabras, pequeña Luca o nuestra pequeña Matilda. Espero que seamos felices y que mi hermanito o hermanita tenga salud. Espero que guste esta carta, es un pequeño detalle. De grandes palabras. დადგა ეს სანატრელი დღე. წამი რა დღე წამი ხო. ჩაიხო და თამაში დაიწყო. თამაში დაიწყო და დათომ ესე კახეთ კაბუშტი და გამოვიდა
ეს მოვიდა იდეა, იქ პატარა ვიდეოს ჩავსვათ, სადაც ჩანს თორნიკეს იდეა როგორ ხორციელდება. იმ ბიჭებზე, ვისაც გოგოები ყავს და მარტოდაც სამოვიდა რომ ბიჭი არის. ეხლა და ძალიან გიხალისეთ. მოსაჭრელი გაქვთ რა? იმისტკიე წავიდა სადაგზელები სმა და ჭამა და კეიფი და ტაში. სეკვა და და მერე შიო დამთავრდა ხო, ტორტი ხო გავჭერით. მე ტორტი რაღაც მახსოვს მანდ უკვე მაგარი გასული ხო, ანუ შენ თავზე დაიხე ყველაფერი, იმიტომ რომ ცხოვრებაში პირველად ხდები მამა. ხო თამიჭის მამაო. იმენა ყურში ვისხავდი გასული იყავი მომსახურების. Antzekit gaumenduz, ჩვენი დევანდელი სუფრის დედიკოს. რატო შენ გიგებდი? მადლობა. ლუკას გაუმენდოს. იმ ჩვენ მაგარ აი ადამიანს გაუმენდოს. აი მე ჩემი სიმთვრალის 3-4 წამით ჩავდო თუ რო ხალხი მიხვდეს თუ როგორი გასული ვიყავი სხვა სიმღერო ისმოდა და გუჯოს სხვა სიმღერით მივარდი და ისიც რა ცოტა აჟიოტაჟიური დღე კი გამოვიდა. მაგრამ ცხოვრებაში რომ არ დაგავიწყდება ისეთი მომენტები იყო და ისეთი ემოციები. კი. დავიწყე მშვიდობებით, შემდეგ ბავშვამდე. შემდეგ ბავშვამდე, კარგად. შიო?